ბიომრავალფეროვნება ევროპაში ბათუმი ამ სახელწოდების რიგის მეექვსე საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. შეხვედრის მიზანი ბიოლოგიური და ლანდშაფტური მრავალფეროვნების შესახებ პანევროპული სტრატეგიის სამომავლო ეტაპების შემუშავებაა. ღონისძიებას ევროპის 30-მდე ქვეყნის 120-ზე მეტი წარმომადგენელი ესწრება. შეხვედრის პირველ დღეს ეკოსისტემებისა და ბიომრავალფეროვნების კუთხით საქართველოში განხორციელებული წინასწარი კვლევის შედეგების პრეზენტაციაც მოეწყო. საქართველო იცით რომ საკმაოდ გამორჩეული ბიომრავალფეროვნებით ხასიათდება, შესაბამისად ეს პროცესები ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი. ამ კონფერენცია თვითონ გაგრძელდება რამდენიმე დღის განმავლობაში და ხდება ისეთი საკითხების განხილვა, როგორიც არის ეკოსისტემების, ეკოსისტემური სერვისები, ეკოსისტემების ეკონომიკა, ბიომრავალფეროვნების მხრივ სტრატეგია და გეგმა როგორი უნდა იყოს. ბიო და ლანდშაფტური მრავალფეროვნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონისთვის, ჩვენი მთლიანად საქართველოსთვის. ეს იქნება მნიშვნელოვანი ტრადიციულად უკვე მეექვსედ ტარდება, ჩვენ გავაგრძელებთ ამ პროცესში მონაწილეობას.